შენ შენი პასუხებია საინტერესო, მაგრამ აი სააკაშვილის ფაქტორში იცი რა ვიგულისხმე, რაც მოხდა მაგალითად საპრეზიდენტო არჩევნებზე. გამარჯვებული იყო გრიგოლ ვაშაძე. ეხა კი კაცმა არ იცი საწავიდა. ნუ როგორ ჩანს არა და უბრალოდ იმიტომ რომ ხალხს გული გაუსყდა ბევრ ადამიანს რომ ისევ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი არ გახდეს გამარჯვებული, წავიდნენ და ხმა მისცეს მას. მომავალი არის ის. რა, დამანახეთ მომავალი არის ერთი. კი მან. ეხა საუბრობდა ჩემ წინ ნიკამელია, მე ნამდვილად პირდაპირ ვამბობ. მიუხედავად იმისა, რომ ალბათ ხუთეულში შევდივარ, ვისაც ფიზიოლოგიურად შეიძლება ზულდეს ივანიშვილი და მე ამის პერსონალური საფუძველი მაქვს. მე ზოგადად ეს არ მახასიათებს თვისება, მაგრამ ზიზღს ამ ადამიანის მიმართ, რაც ჩემ ქვეყანას მან გაუკეთა, მე საკუთარ თავისთვის არა, რაც ჩემ ქვეყანას გაუკეთა და აი ესე აბუჩათ ხალხი. აი ესე რაზვოჩიკი, აი ბაზრის რაზვოჩიკივით საქართველოს ისტორიაში არც ერთი მართველი. ყველას ჰქონდა თავისი დიდი პრობლემები. განსახურდიაში, ევარდნაძესაც, მიშასაც. მაგრამ აი ესე უკიფრად რაზვოჩიკი, ბაზრის რაზვოჩიკივით არავინ არ ექცეოდა საკუთარ ხალხს, როგორც ეს ექცევა. ამისთვის რა თქმა უნდა დაისაჯოს, მაგრამ პოლიტიკურად უნდა დაისაჯოს. რა თქმა უნდა, მე ვიქნები პირველი, ვინც ქართული ოცნება ოპოზიციაში წავა, სულს გამოდგას რომ დარჩეს და იქიდან რამე გამოვიდეს. ეს ეხლა რომ რაღაცა კამათი მიდა საუბარი მიდის რომ ბიძინა რაღაცა ოპოზიციაში შექმნის. ეხლა ძალიან კარგად ვიცით რომ არანაირი ხელოვნება. არაფერი ეხლა დააფინანსებს. ფინანსური რესურსი და ადამიანებს რაღაც შეკრებს. ინგა, ჩემო კარგო. 10 წელი ხელისუფლებაში ვიყავი და 10 წელი ამათ უყურებ. მინისტრები კარგი რო ყოფილიყო, მინისტრად დავნიშნავდით. ამის დეფიციტი იყო და ამათ საერთოდ სამაგი დეფიციტი. რა ხალხს იპოვის, ერთი ვერ გამაგებინა, მინისტრად ვერ ნიშნავს. ვერ ხედავ, იქიდან ალასანიას რო გაყვა, ის ადამიანი დააბრუნეს. მოადგილეები სადღაცა იპოვეს და შემთხვევითი ხალხი ყავ დანიშნული. და ეს ადამიანი შექმნის იმას, რა ქვია, ოპოზიციურ პარტიას, მარტო ფული რო არ წყვეტს არაფერს. ეს ხო გამოჩნდა უკვე. თუნდაც ამ ბოიკოტიდან გამოჩნდა, ხო? რომ ყველაფრის მყიდველია, ყველაფერი და ვერაფერი ვერ გააკეთა და მარტო ეს ღლაპები უზის პარლამენტში. ამიტომ ეს ესე არ ხდება. ქართული ოცნება უნდა გადავიდეს ოპოზიციაში. და ქართული ოცნება უნდა დარჩეს როგორც პარტია. თუმცა ჯერჯერობით ის არ არის როგორც პარტია. ჯერჯერობით ის არის როგორც მოქალაქეთა კავშირი ან აღორძინება. ის არ არის როგორც პარტია, არ არსებობს როგორც პარტია. თორემ რა თქმა უნდა გადავიდეს და უნდა დარჩეს. ასე მუშაობს დემოკრატია. და ამისთვის ვიბრძვით რომ ჩვენ იყოს არჩევნები, რომელიც თავის გაჩეჩხვას კი არ მოითხოვს ხალხი. დამარცხებულის გაწეწვას და გაუბედურებას, გაპარსვას, ფულის წართმევას და ციხეში ჩართრევას კი არ მოითხოვს. წავიდეს ოპოზიციაში და შეხედოს ოპოზიციიდან. ამისთვის მაგრამ ის ამბობს სულ ბოლო ინტერვიუში ფრაზები ჰქონდა ჩვენ რომ 4-5 წელი ქართულ ოცნებას არ ემუქრება. ნუ ეხა ეს მისი წარმოდგენებია, მისი წარმოდგენებია 4-5 წელი ქართულ ოცნებას ხელისუფლებაში ყოფნა არ ემუქრება საბედნიეროდ. ამდენ დროს ეს ქვეყანა აღარ დაკარგავს. იმიტომ რომ დღეს ჩვენ მათ შორის ივანიშვილის ამ ვიღაცისთვის წასვლა, ვიღაცისთვის ვითომ წასვლა, რა ჯანდაბაც ხუია, მაგას ახლა ამ მნიშვნელობა არსებითი არ აქვს ამ წუთას, იმიტომ რომ თან ხვდებით იმაში, რომ ჯერ მარტო რომ მართლა გულით რომ უნდადეს წასვლა, ვერ წავა. მათ შორის სიტუაციის მძევალია, ვერ წავა. და რო არ მიდის ეს იქიდან ჩანს, რომ აგერ კობახიძე იმას აქნა. რა ქვია, წამოგვასვა თავზე. და ხა დანარჩენსაც შეეხება ის არის, რა ქვია, ივანიშვილის ამ ნაბიჯით ჩვენ კიდე უფრო მეტად მიუახლოვდით რიგარეში არჩევნებს. რიგარეში არჩევნების მოთხოვნა წამოვიდა იმიდან, რომ ტოტალურად გაყალბდა არჩევნები, მაგრამ ეხლა უყურე რა სიტუაცია მივიღეთ. იქ ზის ქართული ოცნება და იმაში მაინც ყველანი ვთანხმდებით, რომ იმ 90% იქ არის ივანიშვილის ხათრით, ივანიშვილის გამო და ივანიშვილისთვის მიცემული ხმა. ეხლა ეს ივანიშვილი თუ ქრება დელეგიტიმაციის რამხელა ხარისხში ავარდება ეს პარლამენტი თქვენ ხვდებით? ძალიან მალე. ამ შემთხვევაში ეს ჩვენ რო ვედრებით დემოკრატიულ ქვეყანას, ნებისმიერი ასეთი ცვლილების მე აი მაგალითად ხო დიდი ამბავი მოხდა კამერონმა რო წააგო, ჯერ არჩევნები მოიგო, მე ის რო წააგო, რა ქვია მან, პლებისციტი კი არა ის, რეფერენდუმი, ხო? რეფერენდუმის მე თან მაგრამ მოგებული ქონდათ კონსერვატორებს. მე წავიდა და მოვიდა მე. თქვათ აი წავიდა ბიძინა და მოვიდა რა ვიღაცა, რა ვიცი, ხა პრემიერსაცვლიანი. ხო, პრემიერს. ხო, ვისაცვლია მნიშვნელობა არა. ვერ გაძლო მე და ბოლოში ისე ვერც მე ჯონსონა და ბოლოში ისე არჩევნების დანიშნვა მოუწია. რატო? იმიტომ რომ შეიცვალა და დიდი ფაქტორები ცვლიან სიტუაციას. ორი ფაქტორია, ერთი რომ ერთპარტიულია და რაც არ უნდა იკაკანოს, ხა გინდა კობახიძემ და გინდა თალაკვაძემ, ხა ყველანი ხედავთ, ხა
გროტესკი არის. ფრიდონ ნიჯია რომ დავინა აი სიცილით მოვხდე. ან შენ გიყვარს ძალიან კი ფრიდონ ძველი ნიჯი. ცხოვრება. შენი ჟურნალისტური ცხოვრება გამახსენდა. ძველი ცხოვრებიდან, ხო და ან ერთი ან მარტო ნიჯი არ არის. შენ და გივით არ გამაძეს. ხო და ამიტომ რაც ამ ევროპელი სოციალისტი და არქვა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სახელიც ყობახიძის და თალაკვაძის მოფიქრებლე მაგათმა დაარქვეს. და დაარქვეს იმიტომ, რომ აი ესე ეღიტინათ ჩვენ. ძალიან სასაცილო ისტორია ეგა, მაგრამ ეს ყველაფერი მივა იქამდე, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მოთხოვნა დამთავრდეს პოლიტიკური კრიზისი. ჩვენ ამ მოთხოვნას უერთდებით. მაგრამ რაც ცნობიერებთ ერთადერთ რამეს, რომ არასდროს არ დამთავრდება ესეთი რამე, თუ ჩვენ ეხლა გავწექით და ვთქვით, რომ აი იყოს დავხუჭავთ თვალებს. ამიტომ არის პრინციპულად მიუღებელი ნაწილის პოზიცია, რომელიც მზად არის, რომ ნებისმიერ დათმობაზე ოღონდ შევარდეს. არა, მეცაც გეტყვით. აი ეს არის ტანჯვები ოპოზიციაში. არ ვიცი ახლა ვიღაცები ტელევიზორში მოუკადოთ, ოპოზიციაში ტანჯვა არ არის. ვისაც წასვლა უნდა წავიდეს და შევიდეს. უბრალოდ საკუთარი პოლიტიკური რისკის ფასად აკეთებს ამას, ეს მათ უნდა ესმოს. კი ბატონო. რა ეს ყველაფერი მათ შორის რა დათმობაზეც უკვე წავიდა, ხო? ორი ნაწილია, ერთი პოლიტპატიმრების ნაწილი გამოუშვეს და მეორე დღეს ელექტრონულ იმაზე ილაპარაკა. ეს არის სწორედ ის საკითხები, რომელსაც აი ესე ცალმხრივად გააკეთებინებ მარტო ბოიკოტით რო იყო. მარტო აი ჩათვალეთ რომ ეს რეფორმა ჩვენ რო არაფერი არ გავკეთებინათ დაგვეხარა ანუ არ არის საჭიროება ოპოზიციის ჩვენ რო შევსულიყავით ჩვეულებრივად აი შევედით პარლამენტში და დამსხდარიყო ოპოზიცია ხო აი ეს ცვლილებები კი არ იქნებოდა დღესაც არ იქნებოდა ეს არის ის რომ ოპოზიციის შედეგია აი ეს უნდა გააცნობიეროთ მათ შორის ელიზაშუმაც რომელსაც გული მიურბის იქით არაფერი უნდა ძლიერად ოპოზიცია დღეს არის ძლიერი და ძლიერი არის იმით რომ მას აქვს საზოგადოებრივი მხარდაჭერა თუ ეს ერთობა დაიშლება ცალ-ცალკე რა თქმა უნდა მაგრამ ერთობის შემთხვევაში ამიტომ ამ ერთობას პირდაპირ შემიძლია გითხრას ვერც ერთი ცალკე აღებული აი ხო იქიდან იმაშობიან მიშას აჭრდილებს ხატავენ იქიდან იქ ბოკერიას რაღაცა რქებით და კბილებით და კუდებით და ასე შემდეგ ხო ამ ერთობას ვერც ერთი შიდა სუბიექტი ისევე როგორც ვერც ერთი გარე სუბიექტი როგორიც არის ივანიშვილი ივანიშვილმა ვერ დაჭალა ვერც შიდა სუბიექტები ვერ დაშლიან იმიტომ რომ ეს ეფუძნება სხვა რამეს ეს რომ დაჭალო გინდა სააკაშვილი იყავ და გინდა ღმერთი იყავ გინდა მელია და გინდა უგულავა უბრალოდ ჩაკწიხლავს ოპოზიციურად განწყვეტა ხალხის დაკვეთა ეს უნდა წავიდეს ივანიშვილი უნდა წავიდეს წავედიოთ არ არის ეს წასო ივანიშვილი წავა მაშინ როდესაც ქართული ოცნება წავა ხელისუფლებიდან ივანიშვილი წავა მაშინ როდესაც ზიზღის დამკვიდრება ხელისუფლების მხრიდან დამთავრდება იმიტომ რომ ერთადერთი ნოუ-ჰაუ რაც მოიტანა ივანიშვილმა ეს არის პერმანენტული ზიზღის გახლეჩვის დაპირისპირების დამკვიდრება და ამ მთელი 8 წლის განმავლობაში ჩვენ ვართ მოგერიების რეჟიმში ხშირად მეუბნებია შენც ეგეთი ციტო რა თქმა უნდა მე ვიგერიებ თავს რა თქმა უნდა მაკაცმა გამომაცხადა მეც და ყველანი ჩვენ გამოგვაცხადა მეორე ხარისხოვან მოქალაქეებად და ბოდიში მომითხოვია ივანიშვილს ბებიამის არ დაუტოვებია ეს ქვეყანა რომ აქ ჩვენ მეორე ხარისხოვანი მოქალაქეები ვიყო და ისინი იმაშვებოდნენ არ მოხდება ეს არ მოხდება და ვერ მოხდება ეს ასე რომ გინდა სახში წასულა გინდა იმის იმაში ტუნელში წასულა და გინდა ბუნკერში წასულა თუ ამოსათრევი იქნება იქიდანაც ამოათრევს ხალხი და ნუ გაიხდის თავს იმას რომ ამოსათრევი გახდეს კარგი მადლობა დიდი რომ იყავით ჩვენი სტუმარი საინტერესო არის ხოლმე ყოველთვის თქვენთან საუბარი, თუმცა აი იცი რა არის ერთი როცა მე ვსვამ კითხვას ოპოზიციასა და სადა მართლა ეს არის ჩემი განცდა რომ აი ჯერჯერობით არ ჩანს თქვენი გეგმა. არა, გეგმა. სადაში რას გულისხმობთ? აი, გეტყვი, აი, მართლა რომ გაინტერესებთ, მაგიტომაც დავაკონკრეტებ გემშვიდობებით და გეტყვით. რა არის სად არის ოპოზიცია? სად ანიშნინებს არჩევნებს? ხო, სად ხდება ეს? რომელ კაბინეტში წყდება? საიდან გაქვთ გარანტია რომ რაღაცის შეცვლას ოცნება? აი ეს არ ჩანს გესმის? ყველა აი მე მართლა მაინტერესებს. თქვენ გონიათ რომ ჩვენ ბრძოლაში წავედით ისე რომ რაიმე წინასწარ გარანტიები გქონდა? არა, რა თქმა უნდა, არა, მაგრამ გეგმა სადმე გინახიათ ბრძოლა წინასწარი გარანტიებით? ანუ რაც იქნება, იქნება. არა, რაც იქნება, არა. შენს უკან შენი ქვეყანა და გარანტიების გარეშე უნდა იბრძოლო. აბა გარანტიები და კაი ცხოვრების ბრძოლა ეგ თამაშია. მადლობა გიგი, წარმატება მინდა გისურვო პირველი გადაცემაა და ასევე იმედია კარგი ფეხი გექნება.